მოგესალმებით მეგობრებო. ვარ პანჯერასთან. ეხლა ვფიქრობ მიკროფონი შევაერთო თუ არა, თქო თან ეხლა შემიძლია ეს მეორე მიკროფონი მოგიყენო. რომელსაც არ ჭირდება ის გადამყვანი პირდაპირ ერთდება, მოკლედ ეს შნურია. კარგით შევერთებ. იმედია კარგად ისმის. მოკლედ როგორ ხართ, როგორ უძლებთ? მე პირადად ძალიან მიჭირს სიცხის ატანა, თუმცა მახსენდება იქ სადაც გავიზარდი, სადაც ცხოვრობდი რა, მოკლედ ჩემ ცხოვრებაში და ქვეყანაზე გოგოები ავდიოდით ხოლმე საფურავზე და წარმოგიდგენთ საფურავზე გარუჯვა როგორი ის არის ხო, ასე ვთქვათ. სიცხეზე გაძლება ხო? ხო და კიდევ კაი მაქვს ეს გამოცდილება. მოკლედ მაინც ძნელია. თან როცა წონა გაქვს არ მითხრას ვიღაცამ შეაწონა გაქვსო, ჩემთვის ესეც ბევრია. კი, მესმის მე რომ ეწონიანი ადამიანები, მაგრამ ისინი ერთ დღეში არ ესე სიტყვის მასალა ერთ დღეში არ გასუქებულა. ანუ მე მაგალითად ჩემი წონა ავიყარე რაღაცა დაახლოებით 9 წლის, მოდით დავამხოლოდ 1 წლის განმავლობაში და 1 წელი ბევრი არ არის რა. და ესე ვთქვათ ჩემთვის იყო რთული, იმიტომ რომ როცა ხარ სულ შენი ცხოვრება, ასე ვთქვათ, осознанная жизнь, ერთ წონაზე ხარ და უცბად დაახლოებით 20 კილოს მომიმატებ, ვფიქრობ, გრძნობ რა, გრძნობ, თან სერიოზულად გრძნობ. ახლა მაქვს დაგებული 10 კილოგრამი და წინ მაქვს 10 კიდევ დასაძლები. უკეთესი იქნება თუ 12 დავიკლებ და ჩემ ჯანსაღ წონას დავიბრუნებ. და მე ის თქმა მინდა რომ როცა წონა გაცადმეტი, საერთოდ ძნელია რა, თერმო ცვალებადობის ატანა. უფრო სხვანაირად გხსნით თავს. ჯერ გამხდარებს უჭერთ ამ სიცხეზე და ახლა წარმოიდგინეთ როცა წონა აქვს. აი ესე იგი სამსახურში სულ სველი ვიყავი მართლა. აი როგორ აღგზნათ, წარმოიდგინეთ რომ არ მოძრაობ ჯერ მაშინ რომ ოფლიანობ. თმები შიგნით აი წურწურით რომ მოდის ოფლი და თავისთავად ახლა მოძრაობა და ესე იგი ჯინსის შარვალით სველი რო გექნება, ეს უკვე არ არის ხუმრობა და მთელი ზურგი, მაისური, მოკლედ რა, გამომწული. ხო, კონდიციონერი ჯერ კიდევ არ დაუყენებიათ. მოკლედ აყენებენ და ესე მიდის რომ ადამიანები იხარშებიან. რა თქმა უნდა თვითონ უკეთესად არის ახლა ის ვისაც ევალება ეს ხო, უკეთესად გრძნობენ თავს და კონდიციონერიც აქვთ და რაღაც ყველაფერი. ხო, და რისი თქმა მინდა ახლა ამას შევეშვათ, გასაგებია რომ ძუნწი ადამიანები არსებობენ, აი წუწურეთი ადამიანები და სხვათა შორის კაი გამოთქმა არსებობს ესეთი ძუნწი ორმაგი სიხდისა და მართალიც არის, მოგეში მე დავწვევდი. ძალიან ხშირად მე თვითონ შევწრები ვარ ასეთ ფაქტებს, რომ აი ენანებად რაღაცაში ფულის გადახდა მერე ისე ხდება ხოლმე, რომ ორმაგის გადახდა უწევთ, იმიტომ რომ არ გააკეთეს ის მცირედი და მე ორმაგი სიხდია. ხო. ახლა რაზე ვლაპარაკობ? ხო, ეს არ დაკავშირში იმასთან რაც მინდა ვთქვა. რას დავუკვირდი მეგობრებო?
გავუკვირდი იმას, რომ რაც რა უნდა ყავიდან გამოწვია ადამიანი, რაც რა უნდა იშრომო და იწვალო, ხო? სასურველ შედეგს ვერ აღწევ, ანუ მე ვიძახი, კი, შრომა აუცილებელია, შრომა არის ადამიანს, ასე ვთქვათ, აჯანსაღებს, ოღონდ მონიური შრომა და არა მონური, ხო? აი, გრამატიკულად ვინც შრომობს, ზედმეტი გადაღების გარეშე, ანუ ფიზიკური იქნება, მორალური იქნება თუ გონებრივი, მოკლედ ზომიერება ყველაფერში საჭირო, ხო? ეს ესეა თავისთავად, მაგრამ მე რას ვიცახი ის, რომ ჩვენ ადრე ბავშვობაში როცა სწავლებდნენ, რომ სწავლის ძირიმწარე არის კენწერში გატყობების, ხო? მე ძალიან ბევრი ადამიანი მინახავს, რომლებმაც ისწავლეს, განათლება მიიღეს, ჩააბარეს, დაამთავრეს, მაგრამ რა ვერაფერს ვერ მიაღწიეს ცხოვრებაში. და რატო ხდება ეს? თუნდაც ის ლექტორები, რომლებიც აი მაგალითად ეკონომიკას ჩემ ფაკულტეტში იყო ადრე იურიდიული ეკონომიკიდან, მე ზოგადად დარჩა. ანუ და ერთი წელი ეკონომიკას სწავლობდით რა. და გავწუნდი იმაში, რომ ლექტორი, რომელიც კითხავს ლექციას, თვითონ არ არის კარგად. ანუ კარგად იმ გაგებით, რომ ფინანსურად რა, არ არის შეძლებული, არ არის გამართული წელში ფინანსურად და არ ცხოვრობს რა გუბუნებაში და ამ დროს ასწავლის რაღაც ეკონომიკა. ხო და ამაზე ძალიან ბევრი სულაპარაკია, ძალიან ბევრი იყო ნათქვამი ამ თემაზე ზოგადად და მე დავწუნდი იმაში, რომ მე ჩემი დასკვნები გავაკეთე ადამიანი, რომელიც არა მარტო შრომა აქვს უფრო მეტია ვიდრე შრომა და იღბალი, ზოგი კიდე იღბლიანობას აბრალებს, არაფერ შუაში არ არის იღბალი, საჭირო დროს, საჭირო ადგილას უნდა აღმოჩნდეო. ასეთი მგონი ყველას ქონია რაღაცა შანსები და მე ხელიდან გამოშვია ვინანია, ან რაღაცა მეგობარი, მაგრამ მე სხვა რამეზე ვსაუბრობ, ეს როგორც სადადე წესი მასწავლება. მოკლედ იმის თქმა მინდა, რომ ადამიანებს აქვს სურვილები. აქვს ასე ვთქვათ, მოდით ტრაფარეტული ხო რა, შაბლონური ტრაფარეტული ესეთი სურვილები მიღებული რა, საზოგადოებაში, აი მინდა ის და ამ დროს ხო, აი კონკრეტულად ავიღოთ მაგალითად მინდა მილიონი დოლარი და რაღაც ხო, ესეთი მინდა ეს ვთქვათ მოგზაურო და მინდა კარგი სახლი, კარგი მანქანა, ისა ხო რაღაცა ეს. ანუ ფაქტიურად რასაც ყველას ამბობს და ლაპარაკობს, ხო? ამ დროს წარმოქმნა არ აქვს, ანუ წარმოქმნას გულისხმობ. ანუ რეალურად ის სურვილი, რაც მართლა ახლავს აი ამ სურვილს, ფიქრებს, ხო, არ არის. ანუ ვერ შეიფსნებენ იმას, რაც სურთ. ანუ რასაც უბრალოდ ახლოვანებენ სურვილის სახით, ხო? აი მაგალითად მე ვთქვა, რომ მინდა კერძო სახლი, ხო? კერძო სახლი მე თუ ის კერძო სახლი ვერ შევიგრძნე თავისი ატმოსფეროთი, თავისი ანუ იცით როგორ შეცნობაზე მოგსაუბარი, აი რომ რეალურად გიგრძნობენ რაღაცა, ხო? მაგალითად ახლა რეალურად ავიღოთ მარტივი მაგალითი, გური ყველას ვიჭამია, ხო? და გურის გემო ვიცით, ხო? და აი როგორ ჩაფიქრავს, რა გამოაქვს, როგორი სტრუქტურა აქვს და ყველაფერი, ხო? და ანუ აი ესე დონეზე რომ იგრძნობ იმას, რაც სურვილის გაქვს, ხო? თავისთავად მე უკვე ხდება ის ეტაპობრივად სამყარო გიზიდავს იმ სურვილისკენ და გისურვები და ეხლა რატო ამბობ ამას ესე დაზუსტები. არაერთხელ მქონია მსგავსი რამ, რომ რაღაცა მისურვებია, აი რეალური სურვილით, რაღაცა მინდა, ხო?
შეგვიძლია თითქოს უკვე იყო ის განვიცადი ეს ემოცია და ამსრულებია მეგობრებო რომ ამსრულებია საქმეც იმაშია რომ ეს გრძნობა თუ გავარჯიშეთ თქვენში ანუ ეხლა ნახეთ არის ესეთი სურვილები რაც არ გამოგიცდია რა ვქნა თქვენში მაგალითად იახტაზე მე ვიძახია ესეთი ჯერადობრივი ახტაზე არასოდეს არ ყოფილა და როგორ უნდა წარმოვიდგინო ფილმები ის მიხედვით ფანტაზიები და არა ესე არ არის ესე არ მუშაობს ანუ რეალურად უნდა შეიგრძნო და რა უნდა ну აი რაღაც ექსკურსიას ავიწყდეს უნდა გააკეთო ის რომ მიახლოვდე იმასთან და უბრალოდ წარმოდგენა მაქვს ექსკურსიის სახით რას ვიძახიან და დაათვალიერე აი დავუშვათ კეთილმოწყობილი ბინა რომ მიყიდება და მიხვიდეთ დაათვალიეროთ შეიგრძნოთ ის ატმოსფერო და მე ეს ანუ უკვე გამოცდით რეალურად დავდიმის და გამოცდით იმ ემოციას უკვე იოლია უკვე რაღაცა იფიქრეთ რომ ამიტომ არის რომ ადამიანების უმრავლესობა ვერ აღწევს იმას რაც უნდა შეგონოთ ეს და ეს მინდა და ესეა მოკლედ რა არ არის მარტო შრომა არ არის მარტო მომდევნო გასწავლა და განათლება არსებობს ასე ვთქვათ სამყაროსთან ასე ვთქვათ კავშირი გონიერმა ადამიანებმა იციანეს განასწავლეს მათ წინაპრებმა სოფლმა და რატო თქვენ რა საერთოდ უმჯობესია ანუ სამეგობრო წრე ყავდეთ ისეთიო ვინც უკვე მიაღწია წარმატებას რატომ და ზუსტად ამიტომ რომ იქ სხვა ატმოსფეროა სხვა თემებზეა საუბარი და ამას შენ თვითონაც გრძნობ ხო და ასე ვთქვათ ატმოსფეროში თქო ხო ну არის ახლა რა თქმა უნდა უნჭ ადამიანებიც რომლებსაც არ ძალუძს და შეუძლია ის შეიგრძნოს და წარმოიდგინოს და ასე ვთქვათ სერილეთ უყურებს ვთქვათ რაღაცას ეს მაგრამ თუ ადამიანმა ინტერნეტს ხო და გახსნის თავის გამებას გრძნობებს ემოციებს სამყაროს გაუღებს კარს ხო აუცილებლად ვილა იმისგან მე რომ ვთქვათ ახლა რაღაცას აი ამდენი მესმის ხო ვითომ რამდენი ვიცი რომ ეს ესეა და რაღაცა მე თვითონ ასვამებ ცდილობ მეგობრებო ცდილობ ვარჯიშობ იმიტომ რომ ჩვენი თაობა ცოტა კი არა კარგად ჩასმული ასე ვთქვათ ჩარჩოებში ჩასმულები დიმრიელად ვართ რა მოთავსებული რომ ჩვენი ასე ვთქვათ ავტომატური პროგრამა ანუ რაც ჩავიდეს დიდი ხნის წინ ფეცნობიერში არის და კვადრიელებს ერთი და იგივე წრეზე აი ამიდან რომ დავახციოთ თავი ხო რაღაცეები უნდა ვაკეთოთ ხო და პირველი კიდე არის ეს უმთავრესი გავაკეთოთ ისეთი რაღაცა რაც არ გაგვიკეთებია არასოდეს ამ მოქმედებას თურმე ეტაპობრივად გამოვყავხარ რა ამ მდგომარეობიდან ხო და კიდევ რომ ჩვენი ასე ვთქვათ ეს დაპროგრამებული დიდი ხნის წინ დაპროგრამებული ეს საშინელი როგორ ვთქვათ რა ხო რა პროგრამა ქვეცნობიერში ჩადებული როგორღაც გავწმინდოთ აი როგორც კომპიუტერი ვირუსებით არის ხო რაღაცა და ანტივირუსი დავაყენეთ და ასე ვთქვათ გავწმინდეთ ხო აი რაღაცა ამდაგვარი უნდა გავაკეთოთ ჩვენი ქვეცნობიერი გავწმინდოთ იმითი რომ რაღაც ესეთი ლოზუნგები იქნება თუ როგორ ქვია ну ესე დავწეროთ ოღონდ ისეთ ადგილზე მოვათავსოთ სადაც ხშირად დავინახავთ თუ ვთქვათ არ დაწერთ ზეპირად უნდა იცით რა არის ადამიანებს გვახასიათებს გვავიწყდება რაღაც ეგ საქმეებია ის არის ეს არის და რაღაცნაირად ამოგივარდება თავიდან არა და აქ არის სისტემატიურობა აუცილებელი დაახლოებით 21-22 დღე ეს არის თურმე ის პერიოდი
ამ დღეების განმავლობაში თუ ერთი და იგივე იმეორე, ხო, ხდება ასე ვთქვათ, ძველი პროგრამის გაუქმება და ახალი ჩანაცვლება. ნუ ადამიანის გონება ესეა მოწყობილი. ხო და აი მაგალითად დავუშვათ რაღაცა ფრაზა. ნუ აი ავიღოთ რა მაგალითად მე მსურს ვთქვათ ფინანსური დამოუკიდებლობა, ხო? და ეს იმეორო 21 დღის განმავლობაში, 22 დღის განმავლობაში აუცილებლად რაღაცა შედეგს გამოიღებს, ხო და ამასთან ერთად კიდე სხვადასხვა რაღაცებია რა, კიდე ანუ მარტო ერთი კონკრეტული სურვილი არ შეიძლება იყოს, უნდა რაღაცა კომბინირებული იყოს რა. და აუცილებლად რაღაცა შეიძლება ახლა ჩვენ თან ისეთი თაობა ვართ, როცა ძალიან აი რა ვიცი, დათრგუნულები, მიჩვეული, მონური მას ასე ვთქვათ, დამოკიდებულებას, დისციპლინას, რაღაცა აი როგორ ვთქვათ რა, ესე გაგიკეთებენ და უნდა შეასრულო, რაც ქვია, ესეა. შენ საუქლებები გაქვს, ნუ აი რაღაც ამდაგვარი, რაღაც სისტემის ჭანჭიკი ხარ რა. და შენი მოვალეობა გაქვს და всё, მორჩა. ის რომ თითოეული ადამიანი არის პიროვნება და ის არის ღმერთის სახადახადად შექმნილი და ყოველი ადამიანი არის ასეთი, ხო? და ინდივიდუალურია და ყველა ადამიანი იმსახურებს პატივისცემას და ასე და ასე შემდეგ. ეს არ იყო კარგი ხნის განმავლობაში, ახლა ბოლო ხანში ვითომ და რაღაცა, მაგრამ ეს თავისუფლებაც ბევრს არასწორად ესმის. თავისუფლება არის ის, რომ მე ადამიანი დავიბადე ამ სამყაროში და მოვევლინე, მე მაქვს ჩემი ცხოვრების გზა გასავლელი, ხო? ეს იმას ანიშნავს, რომ თავისუფლება ვიყვირო და მე თავისუფალი ადამიანი ვარ და სხვას უხეშად შევეხო, ან დავამცირო, ან ვთქვათ რაღაცა ცუდი გავლენა მოვახდინა. პირიქით, რაც უფრო მეტად, ანუ ადამიანებს უნდა მოექცე ისე, როგორც გინდა რომ მოგიქცნენ შენ, ხო? და შესაბამისად და იმიტომ არის ზუსტად ეს ბიბლიაში ეს ჩადებული, ეს სუვიძახი ამას, რომ ეს არის წესები ადამიანის, მოდით ესე ვთქვათ, ინსტრუქტაჟი. რაც არის მთავარი ღერძი, რომ სხვას არ ავნო, არც საკუთარ თავს, პირველ რიგში საკუთარ თავს, იმიტომ რომ პირველ რიგში გევალება შენი საკუთარი თავი. ხო და ანუ როცა სწორად ცხოვრობ, ხო, ყველაფერი კარგისკენ წავა თავისთავად. ადამიანებს ძალიან ხშირად აქვთ უარყოფითი ფიქრები, აზრები და ზუსტად ესეც განაპირობებს, ანუ იმდენად რეალისტური უარყოფითი ფიქრები აქვთ, რომ უნდათ არ უნდათ ასრულებენ. სრულდება რა ეს უარყოფითი ფიქრები და ამიტომ ჯობია რომ ეს ფიქრები საერთოდ წავშალოთ, ანუ აი მეთოდით რა, ანტივირუსის მეთოდით და ჩავანაცვლოთ რაღაცა პოზიტიურით, კარგით. სიტყვები პოზიტივის ხსენება და მოდი პოზიტიურად ვიაზროვნოთ და ესეთი რაღაცა არ ნიშნავს იმას, რომ პოზიტივია ის, ხო? ანუ ის თუ ემოცია მოკლებულია და შეგრძნებები არ აქვს, რაც უნდა ვიყვიროთ პოზიტიური. როდესაც აი მაგალითად თუნდაც ვიდეოს რაღაცას უყურე, ხო? რაღაცა ფილმს დავუშვათ, აქვს happy end-ი, ხო? ანუ ბედნიერი დასასრული, მაგრამ რაღაცნაირად ისე მაინც გიტოვებს, მოდით ესე ბრალებში ვთქვათ, შლეივს გიტოვებს, რაღაცა უსიამოვნოს, რაღაცა მაინც ვერ გრძნობ თავს კომფორტულად. აი ეს არის მთავარი, ანუ ის რა, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ შლეივს დაგიტოვებს რაღაცა. შეიძლება პოზიტიურად ჩანდეს რაღაც ვიდეო დავუშვათ, ან მუსიკა, ან ფილმი, მაგრამ ის შლეივი დაგიტოვოს რაღაცა უარყოფითი. უარყოფითს კი არ ვიძახი, უფრო სწორად, ხო რა, რაღაცა მთლად უკმაყოფილი, რაღაცა ისეთი გრძნობა, რომ რაღაცა არ არის რა, ისა ბოლომდე დასრულებული, რაღაცა ის სიხარულის შეგრძნება არ გაგრძელდა, რაღაცა თითქოს მოკლე მეტრაჟიანი იყო.
მე ვიცი მაგალითად ხა ყველა თავისებურად აღიქვას ყველაფერს, მაგრამ მე ვიცი პირადად არის რამოდენიმე მაგალითად ფილმი, ესე მაგალითისთვის ავიღებ, რომელიც რამოდენიმე დღე მიტოვებს კარგ განწყობას. Ну, აი, იქ მსახიობების თამაშიც, თვითონ მსახიობებიც, ან კასტინგი, თუ როგორ ქვია, მან და როგორ ვთქვათ, ერთად კომბინაციაში რა, მსახიობების ისა ისეა შექმნილი, რომ აი რაღაცას ქმნის ატმოსფეროს რა. ხო, ну, ეს რაც შეეხება პოზიტიურ აზროვნებას. ასევეა ცხოვრებაშიც, ადამიანებთან ურთიერთობა, შეიძლება ერთი მომენტი რაღაცა გაგეღიმოს, კარგ ხასიათზე დადგე, მაგრამ მერე რაღაცა ისე აღარ არის რა, რაღაცა თითქოს რაღაცა დაგაკლდა. ხო და თითქოს გაგრძელებას მოითხოვს. ამიტომ ყველა ადამიანი ჯერ პირველ რიგში უნდა ვეძიოთ საკუთარ თავში ის რომ ეს ხო ძალიან ბევრი ადამიანს ახასიათებს, სხვათა შორის რასაც ვუკვირდები, მეც მქონდა კაგახნის წინ ის რომ რაღაცა ყოველთვის არ იყო საკმარისი. აი ბავშვობაში თუ გქონიათ რაღაც თამაშობ, გიხარია თამაში, გეძახის მშობელი და თითქოს აი გინდა გააგრძელო ის თამაში, ხო? და კაი გაძლევს უფლებას, აგრძელებ თამაში, მაგრამ რაღაც მაინც თითქოს ვერ ძღები, რაღაცა არ არის საკმარისი რაღაც. Ну, მე უკვე დასულ ცხოვრებაშიც არის ესეთი რაღაცეები. თითქოს იქ ფულიც გააქვს, იქ ყველაფერი გააქვს, მაგრამ რაღაცა თითქოს არ ყოფნის კიდე, რაღაცა აკლია ადამიანს. ხო და ის რაღაცა, ის მარცვალი არის ზუსტად რწმენის, შინაგანი მდგომარეობის, როდესაც ეს შინაგანი მდგომარეობა არის ჰარმონიული, ხო? ყველაფერი საკმარისია, მცირედიც კი საკმარისია. ხო და აი ეს უკმაყოფილება არის ზუსტად ამის შედეგი. ხო, ძალაუფლებას რაც შეეხება, ხა ზოგს აქვს ესეთი აკვიატებული რაღაცა იდეა, რომ ძალაუფლება მოიპოვოს და ყველაზე დიდი ძალაუფლება ჩემი აზრით არის რწმენა. როცა გწამს, როცა ხარ თავდაჯერებული, როცა იცი რომ ღმერთი არის შენთან, ამაზე დიდი ძალაუფლება ჩემი აზრით არ არსებობს სამყაროში. ვერც ფული უზრუნავყოფს ასეთ ძალაუფლებას და ვერაფერი. კი, შეიძლება ვიღაცას ხელმწიფება ვთქვათ, რაღაცა მოვლენა ვთქვათ, შეცვალოს, რაღაცა გადაადგილოს, რაღაცა ისე, მაგრამ თავარი რაც არის, ხო, იმას ვერ შეცვლის. ეს გავსვით დაახლოებით ბუნების კანონზომიერებას. გამოაცხადებენ მზეს, წვიმა მოდის, გამოაცხადებენ წვიმას, მზე გამოანათებს. აი, რომ არ ექვემდებარები რა. რწმენა არის ზუსტად ესეთი უძლიერესი და ესეთი მყარი რამ და ამის იქით არაფერი არ არის. ну, მოკლედ იმის თქმა მინდა, რომ ღმერთზე მაღლა არაფერი და არავინ არ დგას და ილუზია არავინ არ უნდა შეიქმნას. ხო და ამიტომ ვინც არასწორად ცხოვრობს და ღმერთის კანონებს აუვლის გვერდს, აუცილებლად მიიღებს პასუხს. არა იმიტომ, რომ ღმერთს იგეს სრულს ის ადამიანი ან ადამიანები, უბრალოდ გაკვეთილი, რომ იყოს ჰარმონიაში სამყაროსთან. ხო და ესე მეგობრებო, დღეს ცოტა აგრილდასავით ფანჯარში ვზივარ და გრძნობ ნიავი მიბერავს. ესეთი ამბებია. ასე რომ ვიცხოვროთ ისე, როგორც ღმერთს მოეწონებოდა ცოტა ისეთი ნათქვამია. ვიცხოვროთ ისე და ვიურთიერთობოთ ადამიანებთან ისე, როგორც გვინდა რომ ჩვენთან იყვნენ. არასოდეს არ მოიქცე ადამიანს ისე, როგორც არ გინდა რომ მოგიქცნენ შენ. ხო და არიან ადამიანები, რომლებსაც გაუნათლებლობის, უვიცობის და მოდით ასე ვთქვათ, გოიმობის გამო და ისა აქვთ რა, ჩამორჩენილები არიან და ფიქრობენ, რომ რაღაცა იქ ქონებით, ფულით, რაც იქ მაღლა დგანან ვინმეს. ესეთი წარმოდგენებით ვიცი ძალიან ბევრია.
მე მებრალებიან ესეთი ადამიანები, იმიტომ რომ თავში არ თავარნილი, თვითონ ვერ ხვდებიან რა აქვს თავარნილი. სამწუხაროდ ძალიან ცუდად ასრულებენ ხოლმე როგორც წესი ესეთი ადამიანები. იმიტომ რომ ბუმერანგის პრინციპი ოხერია. აუცილებლად კარმული იმით უბრუნდებათ. ყველაზე სამწუხარო ის არის, რომ როგორც წესი იმ ადამიანებზე აჩვენებს ღმერთი, ვინც ძალიან უყვართ და თუ მაინდა-მაინც არავინ არ უყვართ ესეთ ადამიანებს, ესეც ხდება ხოლმე, თავისთავად ხო უყვართ, ხო? საკუთარ თავზეც აჩვენებენ. ხო და ესე. ამიტომ რა ვიცი. მე მაგალითად მაჩნია, რაც არ უნდა საზღარი იყოს ადამიანი ბუნებით ხასიათით ხო არიან ესეთი ადამიანები, რომ თითქოს აი შეუპოვარი, შეუგნებელი, მოდი ესე ვთქვათ, ხისთავიანი მაინც უყურებ ხოლმე ისე, როგორც ცოცხალ არსებას, ღმერთის ქმნილებას და რაღაცა როგორც დოლონოდარ დუმბაძე იტყოდა, ხო? ერთი მხრიდან არ უნდა უყურო, უნდა შემოატრიალო. რაღაცა შინაგანი მეს იმითი მინდა ხოლმე დავინახო ის ადამიანი, ანუ მისი შინაგანი მეს. რომ ისიც ადამიანი, იმასაც ემოციები აქვს, შეიძლება არასწორი, მაგრამ ემოციები აქვს და რაღაცა არეულია ცხოვრებაში, დაკარგულია ცხოვრებაში, რაღაცა გზას ეძებს, ან შეიძლება სულაც არ ეძებს. ვერ წვდება, მოკლედ ძალიან ბევრი ვიფილოსოფოსე. ხო და მოკლედ ხვალ სამსახურში მივდივარ. დანარჩენს მე გადავიღებ ვიდეოს, მოგიყვებით. ხო და ეხლა სოსოს წინავს საათია, 3 საათი ხდება. გვიანი წინებს, იმიტომ რომ ცხელა, მე ჩაეძინება, მოკლედ ესეთი ამბები საფულში ვიცით ეს რა არის და როგორ არის კონდიციონერი, ვისაც გაქვთ სახლში, ეცადეთ რომ ცოტა მაღალზე დააყენოთ, ანუ არ გაიციოთ თავი, იმიტომ რომ ახან გარეთ ძალიან ცხელა, ფიქრობთ რომ უნდა დაუწიოთ რაღაც ძალიან დაბლა, რომ გავგრილდეთ, მაგრამ ესე არ შეიძლება. ზუსტად აი ეგ არის, რომ შეიძლება გაცივდე ადამიანი. ანუ სტაბილური, ნორმალური ტემპერატურა, რაც ფანჯარა ხო მაინც იხურება, ხო? ხო. ეხლა მე კი ვისურვებდი ეგეთ რაღაცას, მაგრამ ეთყობა ძალიან სერიოზული სურვილიც არ არის, თორე ამის სრულდებოდა კონდიციონერი. მე ხო მაქვს გეგმაში გაზი ჩავართვევინო და მოკლედ უკვე ვფიქრობ ზამთარზე, რომ ანუ წინასწარ თუ არ იფიქრე, როდესაც ხო ზამთარი მოვა, არ მინდა რომ ელექტროგამათბობლები ჩავთო და მოვიდეს ისე 150 და 200 ლარი მხოლოდ დენზე. ახლა 150-200 ლარი დენზე მოგივა ცალკე კრედიტი მაქვს კიდე, ანუ გადასახდელი 2028 წლის ბოლომდე, უბრალოდ 2029 წლის იანვრის ჩათვლით, თუ სწორედ მახსოვს ესე მიწერი. მოკლედ 3 წელია რა დარჩენილი. ეგრე დაახლოებით. ხო და ეს ტვირთი, ასე ვთქვათ, რომ მომეხსნება, უკეთესად ვიქნებ თავს, რა თქმა უნდა. ფაქტიურად გამოდის, რომ აი როგორც ფინანს ვქირაობდე რა, ოღონდ იაფად ვქირაობ. ეხლა ფინანს ვთქვათ 400 და 500 ლარების ნაცვლად ვიხდი 260 ლარს, ანუ ნახევარ-ფასს ვიხდი. მაგრამ ისიც რთულია, როცა მარტო ხარ, მარტო გიწევს მუშაობა, ყველაფრის მარტო კეთება, ძნელია. მოზარდი რო ყავს და მოზარდს რამდენი რამე ჭირდება. იქ ჩაცმოდახურვას რო თავი დავანებოთ და სწავლაზე საუბარს, იქ კიდე დამატებით სპორტზე გინდა ატარო, ფასიანია. იმ სპორტზე კიდე იქ ეგრეთ წოდებული სბორებია, ისიც ფასიანია. მოკლედ ყველაფერი მიდის ფულთან და ფული კიდე საკმარისი არ არის ხოლმე. სამწუხაროდ ჯერჯერობით ესეა. კარგით, აბა მეგობრებო, დასვენებას რაც შეეხება, რაღაცა უფრო თუ მოვახერხებთ, ვფიქრობთ მე სოსო და ვანდა
თუ შევძელთ, არ ვიცი, ჯერ კიდე კითხვის ნიშნის ქვეშ გვაქვს. სადღაც ალბათ აგვისტოს ბოლო, სექტემბრის დასაწყისში შეიძლება, სადღაც კვირამდე, ან ერთი კვირა, ნახოთ. ყველაფერი უფლისნებით იქნება, რაც მოხდება და ჩვენი კეთილი განწყობით. კარგით, მეგობრებო, გაკოცეთ და აბა დროებით.